ვინარის გოგონა რეალ ტივის მიკროფონით, რომელიც 8 ივლის მეცხრე არხის გადამღებ ჯგუფს მუშაობის საშუალებას არაძლევდა. ტელეკომპანია რეალ ტივის საინფორმაციო პორტალ ნეტ გაზეთთან საუბრისას ანა ბორჩხაძესთან კავშირს საერთოდ უარყოფს. ტელევიზიის საინფორმაციო სამსახურის პროდიუსერი ამბობს, რომ ვინმე ბორჩხაძე, რომელიც მეცხრე არხის ჟურნალისტ ნათია როყვას გასართობ ცენტრ ციცინათელოში პროვოკაციულ კითხვებს უსვამდა, მათი თანამშრომელი არ არის. ტელევიზიის პროდიუსერმა ისიც არიცის, როგორ აღმოჩნდა ბორჩხაძის ხელში რეალ ტივის მიკროფონი და ჟურნალისტობის დამადასტურებელი ბარათი. დღეს რეალ ტივის საინფორმაციო სამსახურს მეცხრე არხი თავად დაუკავშირდა, თუმცა ტელევიზიის თანამშრომლებმა ჩვენთან საუბრისას განაცხადეს, რომ ვიდეო მასალა არ უნახავდა, ფაქტის შესახებ საერთოდ არაფერი იციან. პროვოკაციული კითხვების გარდა ვინმე ანი ბორჩხაძე ნათია როყვას ტელევიზიაში მუშაობის დამადასტურებელ ბარათსაც თხოვდა. შემთხვევა ქობულეთში გასართობ ცენტრ ციცინათელას ტერიტორიაზე მოხდა, სადაც როყვა სიუჟეტის მოსამზადებლად იყო მისული. ძალიან გთხოვთ, კადრებს ვიღებთ, ძალიან გვეჩქარება და მიშლი ხელს მუშაობაში. არ პასუხობ კითხვებს. არ პასუხობ კითხვებს. ხომ ვიცოდე ვინ ხარ? ძალიან გთხოვთ. სახანი და გვარი ხომ უნდა ვიცოდე? ნიკო, იქნებ კადრები გადავიღოთ. მე არა ვარ კომპეტენტური კომენტარი გავაკეთო ამაზე. ჩვენ უნდა დავრეკო ანგურამ დონაძეს ასეთ შემთხვევაში. ბატონგურამს გამორთული აქვს ნომერი, იქნებ რაღაცნაირად დაგვეხმარო. რეალ ტივი ჟურნალისტი არის, ვინც ჩანდა კადრებში? კიდევ ერთხელ შემიძლია გითხრა, რომ არა ვარ კომპეტენტური ამ თემასთან დაკავშირებით.